Ის ორთვიანი პაუზის შემდეგ დეპუტატი ნანა კოსტავა ქუთაისის საკრებულოს ხდომაზე გამოჩნდა. კოსტავას ადგილზე სამოქალაქო აქტივისტები დახვდნენ, მათ კიდევ ერთხელ საკრებულოს ხდომაზე საკუთარი აზრი პლაკატებით დააფიქსირეს და დეპუტატს მანდატის მოხსნისკენ მოუწოდეს. სამოქალაქო აქტივისტების პროტესტი საკრებულოსთვის მუშაობის ხელის შეშლას შეაფასა დეპუტატმა ალექსანდრე ახალაძემ. მან მუშაობაში ხელის შეშლაში ჟურნალისტების დაადანაშაულა და განაცხადა, რომ საკრებულოს მედიისათვის დახურულ რეჟიმშიც შეუძლია მუშაოს. რას გეგმავს ან რატომ გამოჩნდა თითქმის ორთვიანი პაუზის შემდეგ საკრებულოს ხდომაზე ნანა კოსტავას განცხადება არ დაუბრუნდა. ხდომის დასრულების შემდეგ დარბაზი კომენტარის გარეშე დადო. სამოქალაქო აქტივისტები კი პროტესტის შეწყვეტას არ გეგმავენ, თუმცა თოთაძის თქმით ისინი საკრებულოს ყველას ხდომას დაესწრებიან. ხდომის განმავლობაში ჩვენ გვექნება პლაკატი, გაშლილი, ნანა წადი და მანამ სანამ ნანა კოსტავა იქნება საკრებულოს წევრი და იქნება საკრებულოს ხდომებზე, ჩვენ აქციის მონაწილეები ყოველთვის შევუკვნით დისკომფორტს. სამოქალაქო სექტორის პროტესტი ნანა კოსტავას მიერ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტს მოჰყვა. მან ფეისბუქ მენეჯერი სალომე ბარკერის ვიდეო გააზიარა წარწერით: „კაი დღეში ხარ, ახლა იცინე“. ასე კოსტავა ბარკერის უმცროსი დის გარდაცვალების ფაქტს გამოეხმაურა, გოგონა ექსკურსიაზე დაიღუპა. პოსტ დიდი გამოხმაურება მოჰყვა სამოქალაქო აქტივისტებმა კოსტავას სიძულვილის ენის გამოყენებაში დაადანაშაულეს და მის მიერ საკრებულოს დეპუტატის მანდატის დატოვება მოითხოვეს. ქალაქის სახე საკრებულოს წევრი იყოს ადამიანი, რომელიც ავრცელებს სიძურვილის ენას.